Მთავრობის კონცეფციის ფარგლებში აჭარის მთავრობა სტრუქტურულ ცვლილებებს გეგმავს. Დღეს მთავრობის ხდომაზე განიხილეს კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც მთავრობის საქვეუწყებო ორგანიზაციები აჭარის სამინისტროებს შეუერთდება. Ოთხი საქვეუწყებო დაწესებულება მოქმედებს აჭარაში: საარქივო დეპარტამენტი, დაექვემდებარება განათლების სამინისტროს, საგზაო და ტურიზმის დეპარტამენტი, ეკონომიკის უწყებას, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამმართველო კი სოფლის მეურნეობის სამინისტროს. ცვლილებებს ითვალისწინებს აჭარის ახალი კონსტიტუციას. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით საწყის ეტაპზე მოხდება მთავრობის საქვეუწყებო ორგანიზაციების გადაყვანა სამინისტროს დაქვემდებარებაში. ამ ეტაპზე ისინი სრული შემადგენლობით განაგრძობენ საქმიანობას. მომავალი წლიდან კი შესაძლებელია გარკვეული სტრუქტურული და ორგანიზაციული ცვლილებების განხორციელებას. ეს არის საკონსტიტუციო მოთხოვნის პირველი ეტაპი, როცა წელს უკვე დაიწყება ამ კუთხით განხილვა და ჩვენ გადავაგზავნით უმაღლეს საბჭოს შესაბამის კანონპროექტს, რომელიც ითვალისწინებს სწორედ იმ კონფიგურაციას, როცა დღეს არსებული მთავრობის საქვეუწყებო დაწესებულებები დაექვემდებარება შესაბამის სამინისტროებს.